მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება ლიტურგიული კალენდრები განსხვავდება ჩვენი ეკლესიებისა და სხვადასხვა დროს ვზეიმობთ აღდგომას და შესაბამისად წითელი პარასკევის დღე ყოველთვის არ ემთხვევა ერთი იგივე დღეს, მიუხედავად ამისა, ჩვენ ქრისტიანული ერთობის ნიშნად ერთად ვართ ყველა ამ თელამ გზაზე. და იდეა, ინიციატივა მოდის ბაპტისტური ეკლესიიდან, შესაბამისად ბოლო წელს ბაპტისტურ ეკლესიაში ამიტომ არის. და იდეა იყო ის, რომ ქალაქისთვის დაგვენებულია ქრისტიანული ერთობა. და იმედია, ჩვენი ქალაქისთვის ეს ერთობა რაღაცა იმედის ფუნქციაა. საქართველოში უკვე 13 წელია, რაც აღინიშნება ეკუმენური ჯვრის გზა. ჩვენ აღვნიშნავთ მაცხოვრის ჯვარცმას, მაცხოვრის სიკვდილს, და ამ სიკვდილით სიკვდილზე გამარჯვების დღეს. ჩვენ დღეს მწუხარებას გამოვხატავთ იმ ტკივილის მიმართ, რომელსაც ადამიანი განიცდის. უსამართლობის გამო, ჩაგვრის გამო, სიღატაკის გამო, ამ პროცესიაში მონაწილეობას ღებულობენ ქრისტიანების სხვადასხვა ტრადიციიდან, არა მარტო ის ქრისტიანები, რომლებიც დღეს აღნიშნავენ წითელ პარასკევს, არამედ ისინიც, რომელთაც რამოდენიმე კვირით ადრე აღნიშნეს და დაიყენეს აღდგომა წითელი პარასკევი. საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესია ცხადია დღევანდელ დღეს აღნიშნავს, მაგრამ ჯერჯერობით მართლმადიდებელი ეკლესია ოფიციალურად არ მასპინძლობს ამ პროცესიას. ერთი არ წმენა, ერთი არის ჯვარი, ერთი არის კვდრეთით აღდგომა და მიუხედავად მრავალფეროვნებისა, ჩვენ უნდა შეგვეძლოს ერთმანეთთან საუბარი და ერთმანეთში ქრისტეს მიერ დებისა და ძმების ამოცნობა. Well, აღნიშნეთ ჩვენ, ესე იგი აღდგომა იყო ერთი თვის წინ, მაგრამ ჩვენ ვიღებთ ამ პროცესიაში ნაწილს, დიახ, და მონაწილეობას და ერთობის ნიშანია ეს ჩვენთვის, აი რომ ჩვენ ხარი დაუჭიროთ ჩვენ ძმებს და დებს. დღევანდელი დღე ეს არის გახსენება იმ გზისა, იმ ჯვარცმისა, იმ ტკივილისა, რომელიც ჩვენმა უფალმა გაიარა იმისათვის, რომ ჩვენთვის მოეცა ხსნა, ჩვენ შევერიგებინეთ ღმერთს და ჩვენ გავდივართ ჯვრის გზას და ვიხსენებთ მის სიყვარულით იყო ეს გზა გავლილი და მის სიყვარულს ვიხსენებთ და თაყვანსცემთ მას. ეს ხე არის ჩემთვის ერთობის სიმბოლო. დღეს ვერთიანებთ ყველა ქრისტიანი ბაპტისტური ეკლესიიდან, ხსნის არმიიდან, კათოლიკური და კიდე სხვა ბევრი დენომინაციის ეკლესიიდან. Ну ეს ხე ჩემთვის იმით არის მნიშვნელოვანი, რომ დღეს ვამტკიცებთ, რომ ყველა ქრისტიანი ვართ ერთნი. Და გვაქვს გარასკვნოდა სხვადასხვა წესები და ასე შემდეგ, მაგრამ აზრში და ფუძეში ჩვენ ვართ ერთნი. თქმა უნდა, ერთობლივი მნიშვნელობა აქვს ერთობის პირველში. ივერიში თავისთავად ყველასთვის ადრეს წითელი პარასკევი განსაკუთრებულ დღესასწაული, როგორც კათოლიკეებისთვის, ისე მართლმადიდებლებისთვის, ისე დანარჩენ პროტესტანტულ ეკლესიებისთვის. დღევანდელ დღეს განსაკუთრებული მნიშვნელობა აქვს ივერიში, რა თქმა უნდა, წითელი პარასკევია, ჯვრის პროცესია, ამ დღეს ქრისტემ გაიარა გოლგოთის გზა, ეწამა გოლგოთაზე ჩვენთვის, დაღვარა სისხლი მან, რათა თითეული ჩვენთაგანი ეხსნა მას. არა, საწუხარო, იმიტომ რომ არა ვარ გარკვეული მაგაში და ამიტომ ვეგი პასუხებს. ისე წამთან მოწმინდა. რა თქმა უნდა. დიახ, მართლმადიდებელი. დიახ, მართლმადიდებელი.